ნეგელევანი შულმა ქუთაისელი მაყურებლისთვის იცეკვა საღამოყინულის მოედანზე გამართა ევროპის ჩემპიონატის პრიზიორმა მაყურებელს რამდენიმე ნომერი მათ შორის საპრემიერო ცოტვად შესთავაზა ღონისძიებაში მონაწილეობა საქართველოს ფედერაციის მოციგურავეთა დასმა და ქუთაისის ყინულის მოედნის აღსაზრდელებმაც მიიღეს ევროპის ჩემპიონატში ასპარეზობის შემდეგ პირველი გამოსვლა ელენე ნეგელევანიშვილს ქუთაისში ჰქონდა ღონისძიება ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით გამართა أما قربلبس تينا شيت أرزكما إيقا تاليان تفيلي كسنوبا تا تاليان إس أولتوس سخوانا إريك سنوبا رو تاشين سخانخيش تينا شيت أرزكبي تا سخوانا إير سيامولي باسيخيب تا سخوانا إير أسيام ქართველი ყინულის დედოფალია დღეს ჩვენს ქალაქში სტუმრობს და მოვფიქრობ რომ გადაიუსა რომ ძალიან საინტერესო ღონისძიება გამოვიდა ქუთაისელებისათვის მე ვფიქრობ სპორტის ამ ულამაზეს სახელობის პოპულარიზაციისთვის ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა და საშუალება ჩვენს ქალაქში